მონაცემამდე ამ თავში რო თვა დაალაგებული არ არის სააკაშვილი მონათლა პუტინის და თავში გამოგასმეჭი. თავარი პუტინისტი დღეს გამოკეტილი ყავთ ციხეში, რომელთანაც ხვათაშორის თებერვალში ევროკავშირი რო შეთანხმდა ხელისუფლებასთან, პოლონელი ექიმები გერდი არ უშვებენ. თავარი პუტინისტი დღეს გამოკეტილი აი ხა თავარი სააკაშვილი რა ბოთ არა განასწორი არა თქვა მაგრამ ეხლა ეს ეხლა არ ვიცი კეზერაშვილი არ ჩაურიცხავს მაგას ამის გამო ფულს დააკლებენ იმას რა ქვია კონ ხო ფული ჩაე შეიძლება ის დრაფის პალტო წაართვან ჩამოართმევენ ხო და ის კიდე სამხულში ჩამოართმევენ და სამთარში მიწევენ იმიტომ რომ ისი აერი ამას უკვე ყველაფერი ხო და სამხულში დანიშნულები არიან არეულები არიან უკვე და ხო ხედავ პუტინისტად მონათლე სააკაშვილი და მე ბოლოს ვე კიდე ერთხელ მეორე მე ველი ერთ რამეს თუ ლუსტრაცია არის ბოლომდე იყოს ბოლომდე ლუსტრაცია მე გელი თქვენ კიდე რა უბედურება გაჩემოდა ხოლმე უკვე მეშინია უკვე მეშინია კიდე რა უბედურება გაჩემოდა მე ისეთი მასალები აქ შენახული ბოლომდე არ გავშიფრავ ყველაფერს ხო და მე ველი ეხა მოდი სამათი დღესასწაულ პირველი და 8 ივლისი ჩათვლით ხო და მე ველი რო კელი დეგნანი ეს მიშამ შვილდაძე ეს კეკელიძე ეს ხაბაზი ლუი დე ფინესი ეს ვაშაძე ჯუნიორი და მეორე ვაშაძეც კიდე ეს ხათუნა გოგორიშვილი და მთელი მაგათი სექტა აი როგორც ეს ხალხი ხო უჭერთ ხარ თქვენ ამ იმას რა ქვია LBGT პრაიც და მაგ საზოგადოება არა მაგ მაგ ლოგიკაში გეთახმებით მიბაძეთ ამ ხალხს და აი ამას სათავეში უნდა ჩაუდგეს ჩუკენა ვახო სანაია. იმ კვარაცხელიას მაისურით აუცილებლად რა და აი უნდა გაიაროს იქ იმიტომ რომ აი ეს არის ამათი სახე. თუ არის ეს ელტონ კიდე ჭონია პირველი კალგოტკებით გაივლის და ის რა ქვია მაგისი შვილი მოუქსობს და შეუკერავს რაღაც ორიგინალურ. მაგრამ რატომა ეს ტიტულები არის პრინციპში და ამათ მოქსოვა და რაღაცა ლევან ბერძენიშვილი და ის ლევან ბერძენიშვილი დავით ბერძენიშვილმა პირადად თქვა რომ მე ვარ გეიო კაცო აქციაზე გამოვიდა და მე არ ვიცი ეხლა ხო თქვა რომ ჩვენო ვართ ეს საზოგადოება და კაცი ითვლება ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლად. ერთი სიტყვით ქუთაისელების არ იყოს, ნუ გეინაზებით და არ გეილახებითო რა რო იყვიან რა. როგორც ხო, არ ვიცი ხა მე რა არის, სი მართლა უკვე აი როცა ჩვენ გთხოვენ 12 პუნქტია შესრულებას, ვიღაცა შეიძლება ხუმ აი ამას ერი სხვანაირად თუ აი ამას ითხოვენ ჩემო მეგობრებო. შეიძლება თქონია კამათი ადამიანებთან, რომლებიც იძახიან, რომ აი თქვენ რო ლაპარაკობთ, რომ დასავლეთში ესეთი გარყიდება, რუსეთში არ არის ეგეთი რაღაც. მე გეტყვით ერთ რამეს. ბოზობა, ჩათლახობა და ეს LBGT პრაიდობა ყოველთვის იყო და იქნება, ამას ვერ მოსპობ. ეს ეძახიან ამას ძილძველი ძველი ისაო, რა ქვია. მაგრამ ერთ ხო, მაგრამ ერთი რამეა, იქ პროპაგანდა არ არის, ჩემო მეგობრებო. იქ LBGT გაყრილებ, მე მაგალითად ეხლა ქართულ ფილმს რო უყურებ და უცხოურ ფილმს ოჯახთან ერთად ვერ უყურებ, იმიტომ რომ უხამსობა. უხამსობა დღევანდელი ფილმები რაც გამოდის და მე არ მინახია რუსული ფილმი, სერიალი, კინო, რამე, გინა რაც გამოდის იქ რაღაცა ასეთი რაღაცა ცენტრალურ არხებზე მაქვს საუბარი თორე ეხა სადღაც იატაკქვეშა და პორნო რაღაცა ინდუსტრია თუ არის მაგაზე არ მაქვს საუბარი არ არის კანონით აკრძალულია კანონით არის აკრძალული ეს გარყვნილების პროპაგანდა კაცი კაცგავს ხალი ხალგავს თორე ეხლა ლოგიში არავის არ უვარდები ჩვენ და აქ ჩვენთან რა არის პორნო ხაღუზებად არის გახსნილი მთელი ტელევიზიები ხო პროპაგანდა მიდის და ამას ვეწინააღმდეგები თორე ვისაც რა უნდა მოიხმაროს ის ადგილი კაცო და რაც უნდა ის გააკეთო კანონმდებლობით ამას უვარდებით ეხლა ვიცით რომ ნახევარი პარლამენტი მთელი ტელევიზიები აი პირდაპირ გეტყვით ყოველგვარი მიკი მოკიმის გარეშე ტელევიზიების 99% მამაკაცებისა არის პიდარასტები, ქალები არის ლესბოსელები და ბოდიში და მთელი შოუ ბიზნესი და მთელი ისა უდიდესი ნაწილი ეგეთები არიან. ეგეთები არიან მეგობრებო. ეგეთები არიან, მაგრამ
Raukrat, ეს არის იმის ბრალი, რაც აი ამ დამპალმა, აი ამ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, მათმა პოლიტიკამ მოიტანა ეს ყველაფერი. Და ეხლა ემზადებიან ახალი მაიდნისათვის. Ჩვენ თუ არ ამოუძირკვეთ ეს დასავლეთის აგენტურა, აი ხო ხედავთ, ეს აგენტურის კანონი ვითომ და რაღაცა რუსულ კანონად რომ მონათლეს, ამაზე აქციები მოაწყვეს. Მე დავინახე ჩვენ რომ აქციები მოაწყვეს იგივე სხვა პრობლემებთან დაკავშირებით, რომლებიც ამოვიდა იქ, რაღაცა კინემატოგრაფისტების თემა იყო, რაღაცა ყოველთვის რაღაცა. Ეხლა აგერ სანქციების საკითხი თქვენ რომ სანქციების საკითხო თქვენსო შეუერთითო. Არ დაილევა ფრენების იმაზე იყო, მე ამაზე ატეხეს ფრენები არ გვინდაო. არ დაახლოებით 50 წლის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში მამათმავლობისთვის იჭერდნენ ხალხს. ხო, რა თქმა უნდა. Მაგრამ მოახდინეს. ხო, აი ახლა, ეხლა ნახე ახალგაზრდები რას ლაპარაკობენ, რომ როგორ ითხოვენ იმას, რომ ესე იგი, თუკიო რაღაცა პრობლემაო, მაიდას მოგიწყობთო. ეს ახალგაზრდები არიან დაფინანსებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მეგობრებო. Uari შემთხვევაში მზად ვარ რომ საქართველოში დაიწყოს მაიდანი. Იმიტომ რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება, ჩვენ თუ ახალ ხელი ჩავიქნიეთ, ცივილიზებული სამყარო ხელს ჩაიქნევს მთლიანად საქართველოზე შემდგომ. Uari შემთხვევაში მზად ვარ რომ საქართველოში დაიწყოს მაიდანი. Uari შემთხვევაში მზად ვარ რომ საქართველოში დაიწყოს მაიდანი. Ari, მეგობრებო, ეს ქოგო რომელიც ლაპარაკობდა, ეს კლიპი არის გაკეთებული მთავარ არხზე გადის. Ეს არის ევროკავშირის ეგიდით და პირდაპირ მოწოდებებია რა. Ეხლა მე კიდე ერთ რეგიონებით ამათ აქვს ბოლო შემონახული ტყვია, რომელიც უნდა ესროლოს საქართველოს. Ეს არის ის, რომ აი როდესაც ევროკავშირი გადაწყვეტს უვიზო მიმოსვლის აკრძალვას, ეს ახალგაზრდები, რომლებიც ხშირად დადიან ევროპაში, ზოგი მოგზაურობს, გამოიყვანენ და ეტყვიან: გინდათ ჩელიაბინსკში წადი თავისუფლად, აი ევროპა ჩაიკეტა, ვეღარ წახვალ რომში, ვეღარ წახვალ იქა და აი ამითი უნდათ გამოყვანა ამ ხალხის. Და მე კიდე მე წნება გული რომ სამწუხაროდ ეს სახელისუფლებო საინფორმაციო მანქანია, რომელიც დაქოქილი უნდა იყოს იმითვის, რომ ადამიანები შეამზადოს იმისათვის, რომ შეიძლება ეს პროცესის დაგვიდგეს, არა მაინც ევროპისკენ გადახედეთ. ეხლა ბატონო, აი რასაც უშვებს მაგალითად მთავარი არხი იგივე ევროპასთან დაკავშირებით, იგივეს უშვებს იმედი, რომ ჩვენ ევროპისკენ მივდივართ, ჩვენ ნატოსკენ მივ, რა სად რომელი ევროპისკენ მიდიხარ? აი ამ გაშიშვლებული ევროპისკენ? ერთი იდეოლოგია. ვინმე მე რომ ლაპარაკობ, ჩვენ ევროპასთან პრობლემა არა გვაქვს? კი ბატონო, ვინმე? ეხლა როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ევროპა არის გარყვნილი სოდომისტური, იმას კი არ ვამბობთ, რომ ვინმეს აეკზალოს წასვლა და წადით სადაც გინდა იქ წადით. Და ისიც ვიცი, რომ ბოლნიშთა დიდი ნაწილი ამ სოდომისტების აქრო ვერ ჩადის თავის გარყვნილებას, უცხოეთში მიდის და იქ ბოდიშთა თავზე იმხობს ყველაფერს. აქრო ვერ თქვენ თავია თქვენ ბინძურს რაყვებს, ვერ ახორციელებთ, იმიტომ რომ მაინც საქართველო არის იქ, აიმაშვებდა რეალურად თქვენ რომ გამოხვედით იმ დღეებში, რომ ვითომ კანდიდატის სტატუსის მოთხოვნა ქონათ. რეალურად კანდიდატის სტატუსის მოთხოვნა კი არ იყო. თქვენი ბოზობის დაკანონება გინდოდათ აკა, რომ თქვენი გარყვნილი მოქმედებები დაკანონდეს ამ ქვეყანაში, რომ თქვენ ფანტაზიებს, რომელსაც თქვენ თებს ასხამთ იქ ევროპაში, რომ დაშლიგინოთ, ის გინდათ რომ საქართველოში იყოთ. უბრალოდ ეხა სიტუაცია გინდა მომწიფთეს ესე. ამიტომ გეზიზღება თქვენ ყველაფერი ეკლესიური, იმიტომ აგინებთ ამ რუსეთს, რომ მაინც რუსეთში არის ეს აკრძალვები ამ გარყვნილების და ამიტომ გინდა თქვენ. აკრძალულია ხო? ამიტომ ეს არის ან ამათ არც სამშობლო არ აიტერებს. აკრძალონ ამათ. ამათ უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს საქართველოს. ბატონ ნიკოლოზ, რატო არ გრძალავენ ჩვენები?
Ara, imito ar zarave rod Eurocavshiris vis ari, katso, rekomendatsiebi, mashin ar moksebe kandidatis status. Khoda, mashin mimipurtkhebia me eseti Eurocavshiris. Khoda, moitsa Eurocavshiris. Khoda, LGBT pride-s chatagis. Kandidatis statusis. Ar minda mashin egeti. Khoda, akhla imito vizakhit ro ar gvinda kandidatis statusi ro moktsen ik tseria 12 punkti da im 12 punktshi tseria ro es jupebio zalyan disini arianu dachagrulebio da mikhede to, ra vitsi, rashi arian dachagrulebi magat organizatsiebs imdeni dafinanseba aks, chven televizias ara aks ერთი პატარა ჭანჭიკი რო არის პატარა რაღაცა გადაფურთხებული ორგანიზაცია LBGT იმათ უფრო მეტი დაფინანსება აქვს ვიდრე ჩვენ. ეგენი მაგათ აქვთ ტელევიზიები, მაგათ აქვთ ორგანიზაციები. ეგენი აგინებენ ეკლესიას ყველა ეთერებში. ვინ არის დაჩაგრული, მაინტერესებს. ვინ არის დაჩაგრული დღეს? Და ვინმე პროვოკაციებს უწყობენ კიდე ადამიანებს, ვიღაცა შეაგინებს, ვიღაცას მე დაიჭერენ იმას, აბა ერთი არ დაიჭიროთ. Poliția, დღეს არის გენდერული პოლიცია შეიქმნა დაჯგუფებები და გენდერული პროკურატურის დაჯგუფებები, რომ მაგათ საქმეებს სწავლობენ. Ამიტომ ერთი რამე არის, ძირფასო მეგობრებო, რომ აი ეს ახალგაზრდობის დიდი ნაწილი, რომლებიც ითხოვთ, რომ რაღაცა ევროპული იდეალების ვითომ ესტრაფი. ევროპული იდეალების კი არ ესტრაფი. ესენი ესტრაფიან იმის, რომ საქართველოში დაკანონდეს, რომ მათ პირადი ცხოვრება, რაც აქვთ, ეს ბოზური ცხოვრება, რასაც ესენი ახორციელებენ, აი თბილისი ოუფენიარზე, ეს დაკანონდეს აქ. Მე ყველა დღე ხوار გაყურებინეთ, მართლა ახლა ხوار გადავაკეთებ სახელს და ტელეკომპანია სეზონის მაგრამ დავარკვევ და პორდოხავს მართლა სექსები გავუშვა ყველა დღე კაცო ეს ლისის ტბა რა გავაკეთო ახლა მე არ შეამოვნებს ამათი აღვირახსნილი ცხოვრების გაშვება მაგრამ მე ფაქტებით მიყვარს ლაპარაკი გუშინ ესე იგი პირდაპირ ესე იგი და მე სხვათაშორის ახლა ერთ-ერთი ცნობილი მსახიობი არის მაგისიც ორი სექსაობს თურმე იქა და თელი დღე უნებია რომ შენი ცოლი იმა გამოვიდა და თქვა რომ არ არის ეგ ჩემი ცოლი გამშორდა ხანაში მუშაობ ხო არა ჩემი ცოლი აღარ არისო იმა თავი იმართლა ისკდა რა ქვია ნიჩურტი მქონდა თუ რაღაცა ეგეთ ნიჩურტა ხელი კონდა ესე გაკეთე ხო ეგეთ პოჩიები გაშორებული არის უკვე ჩემთან რომ და ცოლებს ვეღარ აკლდა ეს მამუკა ხაზარაძემ გადააქცია ის ლისის ტბა მამუკა ხაზარაძემ გადააქცია ამ ბორდელად ფუ ამ იმან რა ქვია მოსაწევმა კიდე ისე ქნა ამ იმან რა ქვია იმას კაცო რა ქვია მოსაწევს ნუ ტრიაკი რა ვიცი მარიხუანა მარიხუანა ამ მარიხუანა მისკდა რომ ეს კაცები გახადა იპოტენტებად ეს ქალები ვეღარ ითმენენ და მეორე ადგები და ბოზობენ და ამის დასტურად აგერ წარმოგიდგეთ ერთ-ერთი აი ცნობილი მეცნიერის და აი ექიმის პოზიციას ეხა მე არ ვარ ამ საკითხებში და არც კომპეტენტური და არც სამედიცინო განათლება მაქვს და აი ამ კაცის მაინც დაიჯერეთ ხალხო რა გასაკეთებენ საქართველოში პლაზზე შესვეს ჩვენი მომავალი თაობა და დღეს დასავლეთში და აღმოსავლეთში სუფრები რო იმართება ღვინო არის მევა საერთოდ გავლენ და ეწევია და ეს პლანი მარტო იმას იპოტენციას კი არიწევს უშვილობასაც იწევს და ეს არის გენოციდი ერის და აუცილებლად უნდა იყოს ეს კრიმინალიზირებული. ანუ მარიხუანას მოწევა უნდა იჯებოდეს კანონით. და შენახვაც ეს რომ ეხა მიმასში ხალხი ქოთანში აქვთ ისა და ეს ჩემთვის მინდა და კარგია მე ვიტამინებია კაცო. ამ ნაძირალა ამ დასავლეთის მიერ შემოგდებული ეს როგორ შეიძლება დაშვებული იქნას და აგერ მოусმინეთ ამ კაცს კაცო. Genur mutațiებს იწევს. Ეს სპერმატოზოიდების რაოდენობის შემცირებას იწევს. ჩვენ ამავდროულად გვაქვს რაღაცა მემართულება ერექციის მკურნალობის თვალსაზრისით და მოსული პაციენტების, ნუ გაიკვირდებათ, მაგრამ საოცრად დიდ რიცხვს გეტყვით მე ახლა. 80-85% არის მომხმარებელი ახალგაზრდა მამაკაცები. ეს არის მასიური ხასიათის მოვლენა. რასაც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მე როცა ამაზე ვესაუბრები, ესენი მათთვის ეს ხშირად აღმოჩენაა, რომ თქვა ეს გარუნას ახცენს ერექციის ხარიზზე და გარუნას ახცენს შვილოსნობაზე. ანუ სერიოზულ გარუნას ახცენს სპერმატოგენეზზე. ანუ ეს ისეთი თემებია, რომელსაც საზოგადოებამ უნდა განგაჟი ძალი ჩამოკრას, იმიტომ რომ ამაზე დღეს გაჩვენება აღარ შეიძლება. ამ ხალხს, ამ ადამიანებს, როგორც მოდიან, მეაჩნიათ, რომ ეს არაფერი არ არის, ეს საზოგადოებაც ასეთია, შემწყნარებლურია. მით უფრო რომ პრაქტიკულად მარიხუანასთან დაკავშირებით არის ყველაზე ესეთი ზედაპირული დამოკიდებულება და რისკები საერთოდ არ არის სერიოზულად აღქმული. დღეს ლაპარაკი ასეულობით, ათასობით პაციენტის მონაცემებზე. ესეა ამ მარიხუანასთან მიმართებაში.
და ეს არანაირად არ უნდა განვიხილოთ როგორც სუბუქი ნარკოტიკი, რომელიც თქვათ არაფერ ზეგავს, არ აქვს უცხინარია, რო ის პირიქით ეხმარება სექსუალურ ცხოვრებაში და ეს არის აბსოლუტური სისულელე და აბსოლუტური ბლეფი. Ai ძალიან კარგი ხალბატონია, სხვათაშორისი ეს გადაცემა, ვისაც მიყავს მე ხშირად. ძალიან განათლებული ხალბატონია, ჩემი დიდი პატივისცემა, ჩემი დიდი პატივისცემა და ერთი პირველი არქი არის ეს ხალბატონი. როგორ გამოეპარათ ეს მე არ ვიცი, ერთადერთი რაღაცა ნორმალური გადაცემა არის ეს პირველ არხზე ესა, დანარჩენი ზიან ეს გეი აქტივისტები და ნაცმოძრაობის აქტივისტები და ეხა მოისმინე თქვენ მარი მალაზონია. დიდი მადლობა ხალბატონო მარიამ, თქვენი აი ესეთი ძალიან კარგი გადაცემა. შესანიშნავი ხალბატონი. აი თახვეწილი მართლა აი არის ჟურნალისტი ქართველ. აი, ეხლა რა ხდება? ექიმია პროფესორი. ხო, ექიმი. აი, რა ხდება, მეგობრებო, უყურეთ რა ხდება. ჩვენი ქვეყანა აუცილებელი არ არის დღევანდელ ეპოქაში ბომბებით, ავტომატებით და ტანკებით განადგურონ ქართული გენი. დღეს ქართული გენის განადგურება ხორციელდება როგორ? ჯერ ეს საშინელი ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობის შედეგად უამრავი ადამიანი გაიხიზნა უცხოეთში და ეს თურქებს, ირანელებს, არაბებს დარჩათ ეს ჩვენი წმინდა მიწა. მერე ხედავთ თქვენ ეს ფემინისტური ჯგუფები, რომელიც შემოიყვანა ჯერ კიდე ამ კონჩიტა გახარიამ და მანამდეც არაკლებდნენ. ესე იგი, ქართველი კაცების უდიდესი ნაწილი საჟელსიხდის არაფრის გამო, ქალთა ძალადობის გამო, ესე იგი კაცი ბოდიში ერთი წა, მერე შემოაგდეს ეს მარიხვანა. ესე იგი კაცი, ქართველი კაცი. იმის შიშით რომ ქალთან ურთიერთობა დაამყაროს, რომ ვაიმე მერე ქალი არ მიჩივლებსო, ვერ გავიგე ახლა სექსუალური აქტის დროს კამერებით ხوار გადაიღებ იმას სექსუალურ აქტს, რომ მერე ქალ მარ გითხეს გამოუპატიურა და ძალადობა იხმარაო. მერე ეს მარიხუანა შემოაგდეს, სულ აი ამ ჩემი ცოლის დაქალები არის პროპაგანდისტური ფილმი, ის ქალბატონი ყოველდღე რო ჩანს იმ ფორმულაზე, რა გვარია ისა დევდარიან. ყველა აი სერიალი გადახედეთ მაგისი სერიები, სულ ყველგან მარიხუანა ფიგურირებს, მარტო მანტკერა სხვა ფილმებში. ანუ ქართველი კაცი დააძაბულეს. ქართველი კაცი გახადეს უმუშევარი, ქართველი კაცი შესვეს ნარკოტიკებზე, ქართველი კაცი დაამჩმორეს იმ აი ამ ბოდიში გეი ფემინისტური ზონდერ ფაშისტური ჯგუფების მიერ და ქართველი კაცი თუ არ იქნება მაინტერესებს ეს ვინ გაამრავლებს. ქართველი კაცი თუ არ იქნება. ქართველმა კაცმა მოიტანა ეს მადლიანი ვიცა, ქართველი კაცი ბრძოლობდა, ხმას ქართველი კაცი იქნებდა. მაინტერესებს დღეს აი თუ ხართ ამ ხელისუფლებაში კიდე ისეთი ადამიანები, ვისაც აი პატრიოტული შეგზრიკ შეგჩენიათ, ეხლა ერთი ჩიტი გაზაფხულს ხა ღარიბაშვილმა მარტო რა უნდა ქნას? თუ იქ შიგნით მოღალატეები იყო. მიხედეთ ხალხო ამ საქს, კრიმინალიზაცია უნდა მოხდეს მარიხუანის. იმიტომ რომ აგერ არის, ესე იგი თუ თუ ეს საშუალება იწევს უშვილობას. კაცო თქვა პროფესორი. პროფესორი იძახი ერექციის ხარისზე მოქმედებს. თუ ეს საშუალება პერმატოგენეზისზე მოქმედებს. შვილოსნობაზე მოქმედებს. მაინტერესებს ეხლა. ახლა ეგ არის კაცი რა, მეტი არაფერი არა. ხო და ეხლა იმისი ახსნა ამ ყველაფრის, რომ ეს თავისუფალი ნება ადამიანის და იმან რო თქვა აი ამ ბოდიში და პორნო იმან გირჩმა ჯაფა მე ჩემი პირი პერ ჩემპის რასაც მინდა იმას. ეგრე არ არის, მაშინ ბოდიში და გაიტრიდი და გამოდით იმ პარლამენტში. ეგრე არ არის, მე რაც მინდა იმას ვიზამ, ეგრე არ არის. აქ სახელმწიფოს მაგალითად ევალება ის, რომ დაიცვას თითეული ადამიანის ჯანმრთელობა. მე სიმართლე რო გითხრა, ის ნაძირა და გირჩელებიც მე რა ქვია მტკივა, იმიტომ რომ აი მინდა რომ გადავარჩინო ეგერი. ეხა ჯაფარიძეს არაფერი არ გადაარჩეს, მაგრამ იქ თითეული ადამიანი რომ იიღეს ის საბუთები, რომ რა ქვია ომ ჯარში დახსნას რო ემსახურება, მერე ვიღაცები გარდაიცვალენ იქა და წეს რატო არ გვიგებენო? შედარებულო, სექტანტი ვარო თქვი და დიპლომი აიღე რო გძელთავრის და იმისი და მერე ვერ გავიგე. ეხა ქრისტიანული რელიგია არის. ხო და არ უგებს და მაღაზი ატეხეს ამბავი. ესენი არიან სექტანტები და როგორ შეიძლება? ხო და აი ახლა ერთი რამე ბატონ დიტო, ერთი რამეა რომ მე ერთი რამე მინდა თქვა. როგორც არ შეიძლება რომ ადამიანებს ნეობრივი მორალური სტანდარტი არსებობს და ქუჩაში ტიტველი არ გამოვიდეს და თავისი რაღაცა არაზ მორალური ქცევები განაგ, ისე არ შეიძლება რომ ყველაფრის უფლება მივცეთ ადამიანს. ეხა ინცესტიც მასე ვიღაცა იტყვის რომ ინცესტიც დაუშვითო კაცო, იმიტომ რომ ეს თავისუფალი ნება არის. ხო და ინცესტიც დეკრიმინალიზაციას მოახდინოთ, მაშინ ყველაფრის დეკრიმინალიზაცია მოახდინოთ. ისედაც არის კი ხთები, მე უკვე ვატყობ აქ არა, მაგრამ ეს არის დაუშვებელი. ეს რა ხდება ქვეყანაში? მე აი იმ დღეს რუსთავზე რომ მოხდა ის ავარია, ის საცოდავი ბავში რომ ძვლის გადარჩა. პლანიც იყო, გათ იმას რა ქვია, პლანის ქვეშ იყო.
Ega gasa gebi, ega. Hogu gebi, echevi. Bodici, bato. Me vici, ega planit gaburu ebuli adamiani, rogorc me vici. Me schoreba cigareti ar momice, ega ar vici, ega veru gaute bi experti, magra. Gasa gebi, agresiuli arari, e sadamiani, vici planseca eva da, i sarari, magra. Gaburu ebuli, așa, magi, ma ma kana zero dađe, savari, ega aketeps. Mere, ager ușiloba situez, ager hipotenția situez, da, bicio, cartelieri, verga vige, megi gocirize, huar gabravle, da, lui depinesi, i se nakuia, habazi. Vii gambravlos, cartulba, iranele bine gambravlos, de la cuecana, și marto, te curte bine, tatare bine, scoaieți nicuri, gupe bine gambravlos, arabiști n-am de ghiaraval, magram, esari sa cartulul, es cuecana, moitanez cartulul, da, am cuecana și tu cartulul, iar i cneva, 500 sau ughie mașini es cuecana, la cim cim deba, mes sa cartulul, cartulul, mis gareșe. Da, ce se mogigdes, es nagmebi, es marihuana, ეს ფემინისტური ჯგუფები და დღეს ესე იგი საქმეს ოპერატიულად იძიებს ჩვენი პოლიცია მარტო თუ აი ფემინისტური ჯგუფის ვიღაცა წარმოადგენელი შეიტანს ქმარის დაჭერა უნდა. Კაც ოჯახები აღარ იქნება იმის შიშით რომ მე რა ვიცი შეიძლება ეს ქალი გაგიჟდეს მე და გაბრაზდეს ჩემზე. ნახა ნებისმიერ კაც რომელიც გაბრაზდება მამაკაცზე შეუძლია გააფუჭოს თავისი ქმარი. ადრე ხო იყო? ხო არა ადრე ხო იყო რომ კაც უდებდნენ ნარკოტიკს. ეხლა ქალს უდებენ. Ეხლა არის ქალი ჩადება რა. Თუ გინდა რომ კაცი გააფუჭო, ქალი ჩადება. აი ესეთი ტერმინი შეიძლება ვიხმაროთ, იმიტომ რომ იტყვის ის ქალი რომ მე შენ უნდა ამტკიცო რომ სპილო არ ახარ. ის ქალი ადგება, აი სექსუალური აქტი მოხდა, რაღაცა ერთურ დაზიანებას მიიღებს, იტყვის რომ ძალით გამაუპატიურე. ეხლა ამტკიცე შენ არ გამაუპატირებია ისა. ან მე ხა დაზიანებები მიგიყენებია. ან ჩაწეს. ერთი შემთხვევა მქონდა კაცო, ჩემი მეგობარი არის, ნუ ოპერატორია ერთი და ერთ-ერთი ტელეკომპანიის და აგინებდა, ლანძღავდა ის, რა ქვია, ყოფი საყვარელი და ცოლად მომიყვანეო. არა, არ მომყავხარო. მე ადგა რო აგინებდა, ამოვიდა ამ კაცს ხელში, ამანაც უპასუხა და ამის გინება მიიტანა ამ ქალმა და დააჭერინეს, რომ აიო, მემუქრება და მუქარას ახორციელებსო. აი, ეს საზოგადოება თუ გვინდა ჩვენ იყოს, ეს საზოგადოება ვერ მიგვიყვანს ჩვენ იქამდე რომ გავიდეთ სამშვიდობოს.